ეხლა ამ ჩემი ცალი წამწამით მინდა რომ ჩემი ემოცია გაგიზიაროთ გუშინდელ Zoom-ის პრეზენტაციასთან დაკავშირებით. ნახეთ, ჩვენმა უფროსმა ლიდერებმა ისეთი გამოცდილება გაგვიზიარეს, როგორ გადავიდნენ ტრადიციული სამსახურიდან ქსელურ მარკეტინგზე ეტაპობრივად და ნელ-ნელა როგორ ჩაანაცვლეს ქსელური მარკეტინგით და რასაც იმ ტრადიციულ სამსახურში უნიტაზების ხეხვაში ან თუნდაც ბებიების, ბაბუების მოვლაში უხდიდნენ, როგორ ჩაანაცვლეს ქსელური მარკეტინგით და ეხლა როგორი მარტივი აქვთ ცხოვრება, იმხელა ინსპირაცია და იმხელა მუხტი წამოვიდა ამ ადამიანებისგან და ყოველ ჯერზე ყოველთვის ესე ხდება. აი, იმდენად დიდი არის მოტივაცია მერე და ენთუზიაზმი უკვე ისე გემატება ეს ყველაფერი, იმდენად იმუხტები, რომ უკვე ვფიქრობ, რომ მეც ერთ წელიწადში სად ვიქნები, როგორ ვიქნები გაზრდილი და რამდენად დიდ საფეხურზე ვიქნები ელემენტარულად და რამდენად ვიქნები პიროვნულად განვითარებული და დალაგებული, ასე რომ ვთქვათ, რაც ჩემს პირად ცხოვრებაშიც კი ძალიან მეხმარება ის გამოცდილება, ის ცოდნა, ის სწავლებები, რასაც აქ გავდივარ.